მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ. Ამ იყოს სრულუფლებიანი წევრი, არხის სრულუფლებიანი წევრი. თქვენ წინაშია ოშო ძენ ტარო და დღეს გავშლით ტაროს ასეთ თემაზე. Убраут ра могелит. Модит нахот, а როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Და თქვენს მომავალს როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო? Убраут ра могелит нахот. Дарчит ეკრანებთან მხოლოდ ის ადამიანები ვინც მზად არის რომ ნებისმიერი ინფორმაცია მიიღოს. Და ამავე დროს შემიტყვნა არის რომ როგორიც არ უნდა იყოს ინფორმაცია, არ დაპროგრამდეთ ამ ინფორმაციით, არ ჩაიციკლოთ ამ ინფორმაციაში და არ იფიქროთ რომ აი ესე იქნება და მორჩა, სხვანაირად არა. Მაინც ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული. Ჩვენს გონებაზე, ჩვენს ინტუიციაზე, ჩვენს გეცნობიერზე, ჩვენს ჭკუაზე და ჩვენს გამოცდილებაზე, ხო ასეა? ამაში უნდა შევთანხმდეთ. Დანარჩენი უკვე ყველაფერი არის გართობა. Ჩვენ თავზე უნდა ვიყოთ პირველ რიგში დამოკიდებული, ჩვენ თავზე. Მოდით ვნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო. Ეხლა. Ეხლა როგორ ხედავთ? Პირველი ვარიანტისთვის. ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე. Უბრალოდ რა მოგელით? Ნახოთ. Პირველი ვარიანტისთვის. აქ ორი კარტი ამოსულა. Როგორ ხედავთ, ჩემო კარგო, ნახეთ ახლა რა ხდება. Მინდა გაჩვენოთ ეს ოთხი არგანი. Ქვენს თვალწინ არის ფრიად პოზიტიური. მხოლოდ აი ამასთან დაკავშირებით ვიტყოდი, რომ რაღაც გაურკვევლობაში ხართ, გინდათ რაღაც უფრო მეტი, მაგრამ ხელს გიშლით რაღაცა პრობლემები. თითქოს რაღაცა ბარიერი არსებობს. აი გეწინააღმდეგებათ, გეღობებათ. გინდათ ამ ბარიერის გარღვევა. Magram imdinat mtkitsi aes ragatsa tsinaagdegoba da tken rogorts ai ai am arganzea bavshi romelits iqureba ragatsa gisosebis migmadgas kho da iqureba ikitken lamaz samqaros khedavs kho ai tkens es ekhat ai lamazi samqaro gindat ai lamaz samqaroshi gindat rom moxtet agmochtet da ragatsas otsnebobt rom davizardo an gavides dro და მეც აღმოვჩდი აი ამ სამყაროში. Ამ პერიოდს გადიხართ თქვენ ახლა. Შემდეგ ნახეთ რა ხდება. მოთბინება. თქვენის რეჟიმი, კი ბატონო, ეს გარდაუვალია. სწორედაც რომ ამ რეჟიმში იმყოფებით, ამ რეჟიმით ცხოვრობთ. მოთბენის რეჟიმი. ეს არის დიდი განცდების, დიდი ემოციების და ამავე დროს იცით რა არის ბედნიერების მოლოდინი. Თქვენ გაქვთ ბედნიერების მოლოდინი. Ეს ძალიან კარგია. Რა თქმა უნდა, ბედნიერების მოლოდინი უნდა გქონდეთ. Რწმენა უნდა გქონდეთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ასეც იქნება. Შემდეგი არკანი, რომელიც მართლაც თქვენს მეორედ დაბადებას ნიშნავს, ახალი ხედვა, ახალი ბედნიერება, რაღაც ახალი მოდის თქვენკენ და ეს იცით რა არის, დიდი რაღაცა განსაცდელების მერე. განსაცდელების ან განსაცდელის. Შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენი ფეხზე დადგომა ხდება რაღაცა დიდი განსაცდელის მერე. დიდი სტრესის მერე. თქვენ ამ სტრესის, ეს სტრესი დაგანახებთ უფრო მეც ვიდრე ადრე ხედავდით. აი თითქოს მესამე თვალი გაგეხსნებათ თუ აი რა ვიცი, რაღაც უფრო მეც დაინახავთ, იცით? ეს განსაცდელი იქნება რაღაც უფრო მეტი თავისუფლების მომტანი თქვენთვის. აი შეიძლება ითქვას, რომ ფრთების შეგესხმებათ უფრო შორს გაფრენის საშუალება მოგეცემათ თითქოს.
აი ნახეთ. აი ეს არის სამყაროსთან დამეგობრება, ასე ვთქვათ. Da, ეს არის ემოციური არგანი, თქვენ უკვე გრძნობთ ამ ბედნიერების მოახლოვებას და ის ძალიან ახლოს არის. Აბა ვნახოთ ახლა. Ესე იგი, ეს დაინახა თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. Რომ თქვენ გაქვთ ბედნიერების მოლოდინი, კი ბატონო. ელოდებით ამ ბედნიერებას, რამდენადაც თქვენ გრძნობთ, რომ უკვე ღირსი ხართ, რომ და იმსახურებთ ამ რაღაცა ბედნიერებას. Უკვე გრძნობთ. Იმიტომ რომ საკმარისად იყავით უკვე აი ამ რაღაც დათრგუნულ მდგომარეობაში. Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. Როგორ ხედავს რა მოგელით, ხო? ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ. Რა მოგელით? Აბა ვნახოთ. Რა მოგელით? ჩემი საყვარელი არგანი ამოვიდა. Შესანიშნავი. Პირველი არგანი, ეს არის სიუხვე. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც იცით როგორია, როგორი პიროვნება ხართ, რომელიც რაღაცა პერიოდი იყავით, აი ძალიან მიწიერი ცხოვრებით ცხოვრობდით. ინტიმი, აი რაღაცა მატერიალური ინტერესები, ხორციელი ინტერესები, ეს ყველაფერი თქვენ გამოიარეთ, მაგრამ ამის პარალელურად, ხო, არ გავიწყდებათ ღმერთი, რწმენა, სამყაროსთან თანადგომა. Თქვენ ხართ აი ესეთი, აი ეს ბუნებრივად შემკული ადამიანი. გრძნობთ იმასაც, იმასაც და იმასაც. ყველაფრის აუცილებლობას გრძნობთ, რომ ზომიერების ფარგლებში, გესმით, აქ ჩანს ადამიანი, რომელიც ზომიერებას იცავს. Თქვენ იცით ზომიერება. Და თქვენ გამოდიხართ აი ამ შემთხვევაში გამარჯვებული. ეს არის ცისარტყელას მეფე. Ადამიანი, რომელიც გამარჯვებული გამოდის ცხოვრებაში. Თავის თავზე გამარჯვებული. Ესე იგი, როგორ რაღაცა იცით, რომ ჩაიძირება ადამიანი დაუშვათ ჭაობში, ხო? Მაგრამ ამოდის ამ ჭაობიდან, იმიტომ რომ მას აქვს ის რწმენა, ის ინტელექტი, ის ცოდნა და ის ადამიანობა და პიროვნული განვითარება, რაც კარნახობს მას, რომ კი არ უნდა ჩაიძირო, არამედ პირიქით, აი ეს ჩაძირვა უნდა გამოიყენო შენი სულიერი განვითარებისთვის. Ამ ჩაძირვამ შენ უნდა გასწავლოს, რომ როგორ უნდა განვითარდე. გესმით? Აი უნდა გამოიტანოთ ყველანაირი მარცხიდან, უნდა გამოიტანოთ სათქმენოთ რაღაცა კარგი, პლიუსი, პოზიტიური, რაც თქვენი სულიერი განვითარებისთვის იქნება აი სასარგებლო. ეს არის ნაბიჯი. დიდი ნაბიჯი მენტალური განვითარების სიმაღლეებზე, ასე ვთქვათ. აი აქ ჩანს თქვენი გაცნობიერებულობა, ყველაფერს აცნობიერებთ. ეს არის მეშვიდე საკუთარ თავზე გამარჯვება, საკუთარი თავით კმაყოფილება. თქვენ აი ამ რაღაცა ძველ მანტიას, რომელიც ამდენ ხანს გახრჩობდათ და გბოჭავდათ, აი იშორებთ თავიდან. Da, როგორც აი გველი რო იცვლის ტყავს, რაღაც აი ისეთი რაღაცა ხდება ეხლა თქვენთვის აი ამ პერიოდში და თქვენი ნამდვილი სახე, რაღაც აი ისეთი ძალიან ფაქიზი, გასუფთავებული, გაძლიერებული და ყველაფერზე გამარჯვებული გამოდიხართ თქვენ. გესმით? Და ამას თქვენ აცნობიერებთ. Აი ნახეთ თქვენი დადგომა სამყაროსთან ახლოს. Სამყარო დგას თქვენთან ახლოს, ის გიგზავნით ენერგიებს, უნივერსალურ ენერგიას, მადლს და ეს მადლი აი ნახეთ პირველ წყაროს სახით გამოედინება თქვენზე და გაძლიერებული ჩანხართ. გაძლიერებული ჩანხართ და ვნახოთ ახლა კონკრეტულად რა მოგელით. Რა მოგელით?
ესე იგი, პირველი ვარიანტისთვის ამოდის სასწაული არგანები. Პირველი ვარიანტი, მინდა გაჩვენოთ, ნახეთ. Ai თქვენ arvevt aiam borgileps, romelic gamochta sul tavidan. Arvevt am borgileps, da, ai itavi suplept tavs. Ai am ragate ceahșobil energia zgare care ușept. Agretui acceans adamiani, tkveni sahit, romelic idzens, idzens ragate tvisebeps, sibrdznes, sibrdznes, da, ragate schoada schoa, როგორ გითხრათ, აი სადავებს, რომ თქვენ უფრო ჭკვიანურად და ძალიან ძალიან გონივრულად მართოთ თქვენი ცხოვრება. Და არა მარტო თქვენი ცხოვრება, ის ადამიანები, ვისთანაც გექნებათ ურთიერთობა. Თქვენ გამოდიხართ როგორც ბრძენი, აი ამ არკანებით დაბრძენებული ადამიანი. Აგრეთვე ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობაც, ნახეთ, ექვსიანი. Ძალიან ძალიან კარგი ურთიერთობა ჩანს, როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე მენტალურ დონეზე. Შეიძლება თქოს, რომ გაბრწყინებულები ხართ ორივე. Აი ესეთი ინფორმაცია პირველი ვარიანტისთვის, ნახეთ, ესე გამოიყურება. Პირველი ვარიანტის ინფორმაცია. Შეიძლება ითქვას, შედგა მთელი პროგრამა. Პირველი ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის თუ იქნება აი ასეთი კარგი ინფორმაცია. Ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Და თქვენთვის იშლება ოშოძენ ტარო. Უბრალოდ რა მოგელით? Ტარო იშლება ორ ვარიანტად. Მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი. Უბრალოდ რა მოგელით? Ნახეთ, აქ ამოვიდა ესეთი არგანი, საერთოდ სუცარიელია. Და სხვათაშორის ეს ერთის მხრივ კარგიც არის. Ადამიანს საშუალება ეძლევა, რომ სუფთა ფურცლიდან დაიწყოს თავისი ცხოვრება. Ეს ძალიან კარგია. Ასეთ ადამიანს შეუძლია, რომ აი გაწმინდოს თავისი ეხლანდელი თავისი ყოფა. Ტკივილეული წარსულისაგან, ხო? Წარსულში გაუშვას ეს თავისი ტკივილები, თავისი საფიქრალი, ყველაფერი, ავადმყოფობა, დარდი, ყველაფერი, მოკლედ და აი ახალი შეგრძნებებით, ახალი პოზიტივით განაგრძოს ცხოვრება, ახალი ფურცლიდან. Შანსი აქვს ამ ადამიანს. Აბა ვნახოთ შანსები. Როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Ეხლა თქვენ ხედავთ ტარო ასეთნაირად თვითკონტროლს უწესებთ თქვენს თავს, აქ ამოდის ღრუბლების მეფე, რომელიც თავის ფიქრებზე, თავის აზრებზე, თავის ემოციებზე რაღაც ესეთ კონტროლს აწესებს, კონტროლს, რომ აი რაღაცნაირად თითქოს გამკაცრებული ჩანხართ, იცით, რაღაცეების გამო. Მოდით არ გინდათ. Შეიძლება თქვენ ცხოვრებაში მოხდა ისეთი რაღაცა, რამაც რწმენა დაგაკარგვინათ, ხო? Ადამიანების მიმართ. Მაგრამ მოდით ამას ნუიზავთ, იმიტომ რომ მოდით თქვენ თვითონ გაეცით სიყვარული და ის აუცილებლად დაგიბრუნდებათ თქვენ. Თქვენ თუ ისევე გაბოროტდებით, როგორც ის ადამიანები, ვინც თქვენ ცუდად მოგექცნენ, მაშინ რას მივიღებთ? Რას მივიღებთ? Მაშინ თქვენც იმნაირი გახდებით, ხო ესეა? Ამიტომ თქვენ უნდა შეინარჩუნოთ თქვენი სიკეთე, თქვენი სიყვარული. Დამიჯერეთ, სამყარო ასე მუშაობს, ბუმერანგის პრინციპით. Გაეცით სიყვარული, ნუ დაელოდებით მის დაბრუნებას, ნუ დაელოდებით იმ კონკრეტული ადამიანისგან დაბრუნებას ამ სიყვარულის. Ეს სიყვარული და ეს სითბო თქვენ აუცილებლად დაგებრუნდებათ, ვინაიდან ეს არის ენერგია, თქვენს მიერ გაცემული, აი ეს პოზიტიური ენერგია, აუცილებლად აკუმულირდება სამყაროში და სამყარო იმ დროს გამოგიგზავნით აი ამ თქვენს გაცემულ აკუმულირებულ ენერგიას იმ დროს გამოგიგზავნით, როცა თქვენ აზრზე დაც არ იქნებით, როცა თქვენ ის ძალიან დაგჭირდებათ, გესმით? Აი მაგ დროს გამოგადგებათ. Ამიტომ თქვენ რწმენა არ დაკარგოთ აი ამ რაღაც
Aloi, ton uar copiti adamiene bis gamo. Nu ait kven ekhla khedavt ai eset nairat chveulebrivat tskhovrobt, nu harmonias fikrot stilobt rom harmonia sheinarchunot tskhovrebashi, ki batono da agretve ragatsa chaketilobats gaktitsit, chaketiloba. Amjobinebt marto tskhovrebas. Marto tskhovrebas amjobinebt, vinaidan rtsmena gakt dagarguli adamianebze. Gasagebia mesmis tkveni. Zalian kargat. Ეს არის მეორე ვარიანტი. Აი ნახეთ თქვენი შესაძლებლობები. თქვენი შესაძლებლობები არის ძალიან დიდი. იცით რა არის? Აი ცდილობთ რაღაცნაირად. Აი დიდი ენერგია გაქვთ, დიდი პოტენციალი გაქვთ და გინდათ რომ აი რაღაცა სწორი მიმართულებით მიმართოთ აი ეს თქვენი ენერგია, თქვენი ჩანაფიქრები, თქვენი პოტენციალი. Მოდით ვნახოთ რა მოგელითება ამ თქვენი ენერგიებით, ამ თქვენი პოტენციალით. Da, am tăcut tweet controlit, am avut năcot. Tăcut niște chaketi lobi, timp tur. Ești armon, tot ce tăcut niște chaketi loba. Ești tăcut niște chaketi loba, uda moișalot. Meore variante este să ubrot. Ubrot ramogelit. Ubrot ramogelit. Ești aris meotzi argani. Iluzia și imopepit. Rado ce mă gargo. Iluziaში ნუ იმყოფებით იმისათვის რომ თქვენ ილუზიიდან გამოხვიდეთ თქვენ თვითონ უნდა იმოქმედოთ და უნდა მოიზიდოთ თქვენი ფიქრებით აი ეს ბედნიერება რომელზედაც თქვენ ოცნებობთ რასაც ჩვენ ვფიქრობთ იმას ვიზიდავთ ჩვენივე ფიქრებით ფიქრები მატერიალიზდება გესმით ამიტომ ყოველ დილით პოზიტიურად განეწყვეთ გაიღიმეთ გაუღიმეთ სხვებსაც და აი ესე დაიწყეთ მთელი დღე Და მთელი დღის განმავლობაში ეცადეთ რომ პოზიტიურად აი ეს განწყობილება შეინარჩუნოთ, პოზიტიური განწყობილება. Და ამავე დროს ხშირად იფიქრეთ და იმეორეთ აი ეს აზრები, რისი მიღწევაც გინდათ. Უარყოფითი აზრები არავითარ შემთხვევაში, მხოლოდ პოზიტიური აზრები და აი თქვენი დასახული მიზნები ხშირად იმეორეთ გონებაში. Აი ნახეთ, თქვენი დაბადება ჩანს, ხელმეორედ, ნუ ეს მეტაფორული გადატანითი მნიშვნელობით ვამბობ, თქვენ გამოდიხართ რაღაცა ძილ ღვიძილის პროცესიდან და მეც დაინახავთ უფრო მეც ვიდრე აქამდე ხედავდით. Თქვენ აქამდე ხედავდით მხოლოდ იმას, რაც სენსიტიური იყო თქვენი სულისთვის, თქვენი გრძნობებისთვის. Თქვენ ხედავდით აქამდე ადამიანების მხრიდან უარყოფით ქცევებს. Იმიტომ რომ ამისი დანახვა შეგეძლოთ. Თქვენ არ შეგეძლოთ მათში რაღაც უფრო მეტის დანახვა. Ადამიანი ყოველთვის ხედავს მეორე ადამიანში იმას, რისი დანახვაც შეუძლია. Გესმით? Ამიტომ განავითარეთ ჩემო კარგო უფრო მეტი დანახვის უნარი თქვენში. Შეგეძლოთ უფრო პოზიტიური მხარების დანახვაც. Nu იქნებით მთლიანად ნეგატიურზე ორიენტირებულები. Აი აქ ჩანს თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა, ფსიქოლოგიური, ემოციური მდგომარეობა. Თქვენ განცდებში ხართ, რაღაცა გიჭირთ გამოსვლა აი ამ ემოციებიდან და ამ სტრესიდან გიჭირთ გამოსვლა, ესე კარგი იქნებოდა თქვენთვის ერთი ფსიქოლოგიური სეანსები. Აი ნახეთ და იცით რა არის, უკვე მიყვებით თქვენ დინებას რაღაცნაირად მიყვებით დინებას თქვენ. Არა, ეს კარგია რომ დინებას მიყვებით, მაგრამ სწორ დინებას უნდა მიყვეთ და პოზიტიურ დინებას უნდა მიყვეთ და თუ გაიზიარებთ ამ ჩემს რჩევებს, კარგი იქნება. Ეს უნდა იყოს თქვენთვის ქუის სასწავლებელი. Აი ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში ჩანს ტრანსფორმაცია. ტრანსფორმაცია რაღაცა პერიოდი მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და იწყება ახალი. Ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში. Თქვენი აი როგორც ფენიქსის აღდგენა, ხო, ფერფლიდან რაღაც აი ისე. Აი ეს ყველაფრის გადაფასება უნდა მოახდინოთ, რაც მომხდარა თქვენ ცხოვრებაში, ეს ტკივილიანი რაღაცები უნდა გაუშვათ წარსულში, უნდა შეძლოთ ამისი გაშვება წარსულში და საერთოდ აღარ იფიქროთ ამ მოვლენებზე. Холод იფიქრეთ როგორ იცით, რომ აი რაღაცა გამოიტანოთ აი ამ მოვლენებიდან სათქვენოდ კარგი. Რაღაცა ხო გასწავლათ თქვენ აი ამ ცუდმა ძიმე მომენტებმა ხო გასწავლათ რაღაცა ხო რომ აი ასე არ უნდა მოქცეულიყავით ასე არ უნდა გეთქვათ ესნაბიჯი არ უნდა გადაგედგათ ხო რაღაცა მიგანიშნათ თქვენ ამ მოვლენებმა აი ეს დაიმახსოვრეთ უბრალოდ
გამოიტანეთ ეს გაკვეთილი სათქვენო სასარგებლო გაკვეთილი და მორჩა დანარჩენი აი ეს ბალასტი და გამოწურეთ ეს ინფორმაცია ეს კარგი ინფორმაცია და დანარჩენი გაუშვით წარსულში. Ნუ ვარ ფიქრობთ იმაზე. Ეხლა ვნახოთ თქვენი მომავალი როგორ ხედავს თქვენს მომავალს. Როგორ ხედავს თქვენს მომავალს. Მეორე ვარიანტს ძალიან უჭირს, აი რაღაცა თავის დაღწევა, აი ამ რაღაც უარყოფითი წარსულის ფიქრებისგან და არის როგორ იცით, აი ბრძოლის უნარით რაღაც აღტკინებული და აგრესიული ენერგიით და დატომბული, ასე ვთქვათ, და ის მზად არის რომ აი როგორ გითხრათ სამაგერო გადაუხადოს იმ ადამიანებს არ გინდათ ჩემო კარგო დაიმშვიდეთ ნერვები დაწყნარდით დამშვიდით გაწონასწორდით აი ნახეთ რას გირჩევთ ტარო მოთბინება მოთბინებით თქვენ შეძლებთ თქვენს თქვენი ნერვების დაოკებას დამშვიდებას დაგავიწყდებათ ეს ყველაფერი მიუტევეთ იმ ადამიანებს და ამით თქვენც მოგეტევებათ ბევრი რამე თქვენ დაწყნარდებით, თქვენი გული აივსება მეტი სიყვარულით და თქვენი ცხოვრება უფრო ჰარმონიზირებული გახდება. Და ნახავთ მერე თქვენ ცხოვრებაში რამდენი პოზიტიური რაღაც ამბები დაიცურება. Თქვენ თვითონ ვეღარ იცნობთ თქვენ ცხოვრებას. Მიუტევეთ იმ ადამიანებს ჩემო კარგებო, მიუტევეთ. Იმათ თავიანთი პრობლემები აქვთ. Იმიტომ რომ ბედნიერი ადამიანი და სიყვარული ცავსი ადამიანი ასე გულს არ ტკენს ადვილად სხვებს, ხო? ეტყობა იმათაც აქვთ რაღაც ისეთი პრობლემა, რომ არიან გაღიზიანებულები და ამიტომ ვილოცოთ ჩვენ ასეთი ადამიანებით და ჩვენც მოგვეტევება ბევრი რამე. Და მოდით ვნახოთ ახლა ტაროს რჩევა თქვენთვის. Სამომავლოდ. Აი ნახეთ რას გირჩევთ ტარო. Taro girchet, ჩემო კარგო, ეს არის ცისარტყელას 10-იანი. Თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი ციკლი იწყება, გარდამავალი ციკლი. Და ეს ციკლი იქნება, ესე იგი, ზღვარი რაღაცა ბოღმასა და დიდ სიყვარულს შორის. Ეს ბოღმა წარსულში უნდა დატოვოთ ყოველ მიზეს გარეშე და მეტი სიყვარულით უნდა განაგრძოთ თქვენი ცხოვრება. Აი ნახეთ, თანაც ეს ინტენსიური უნდა იყოს. ინტენსიურად უნდა განაგრძოთ თქვენ ეს მეტი სიყვარული, დიდი დოზებით უნდა შემოუშვათ თქვენს გულში. მტერიც კი უნდა შეიყვაროთ და მიუტევოთ, შეიბრალოთ. გესმით? მტერი შეიბრალეთ და მიუტევეთ და შეიყვარეთ. რამდენადაც მათაც აქვთ პრობლემა და ვინ იცის ალბათ როგორი პრობლემები. Და ვნახოთ აი ახლა ბოლო არგანი მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავთ თქვენ მომავალში როგორ ხედავთ მომავალში თქვენ ხედავთ დაბრძენებულს გამოცდილებით სავსე ადამიანს და ნახოთ აბა კიდევ ეს გასაგებია კი ბატონო გამოცდილებით სავსე იქნებით რა თქმა უნდა და ნახოთ და ესეც აჰა ესეც ნახეთ აი სულის და ხორცის კურნების არკანი ამოვიდა. ეს არის წყლის მეფე. იცით რა არის? აი ამ ახალი ციკლის დაწყებასთან ერთად, ესე იგი, ვიმეორებ კიდევ, ინტენსიურად უნდა შემოუშვათ თქვენში სიყვარულის, მოთბინების, დათბენის და მიტევების გრძნობები, ენერგიები. ამითი განიკურნება თქვენი სულიც და სხეულიც. ეხლა თქვენ გაქვთ პრობლემები ფიზიკური და ემოციური პრობლემები. ამიტომ იმისათვის რომ თქვენ განიკურნოთ აი ამ პრობლემებისგან დიდი ინტენსივობით უნდა შემოუშვათ თქვენში სიყვარული, დათბენა, მიტევება და მოთბინება, რაც ამდენხანს თქვენ არ ქონიათ. Და იტანჯებოდით შეიძლება ითქვას ამ ბოღმით, სიბრაზით და შურისძიების გრძნობით. Ეს ყველაფერი ბოღმა, შურისძიება, სიბრაზე ანადგურებს ადამიანის ორგანიზმს და მინდა გაგაფრთხილოთ, რომ პირველი მიზეზია ბოღმა, შურისძიება, აგრესია, მიზეზია სიმსინური დაავადებების წარმოქმნისთვის. პირველი მიზეზი ამის საფუძველზე ხდება აი ეს და ამ დაავადების წარმოშობა ადამიანის ორგანიზმში. Ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით აღივსეთ
რაც შეიძლება მეტი სიყვარულით, მეტი მიტევებით, მეტი მოთმინებით, გიყვარდეთ საკუთარი მტერი, შეიყვარეთ, მიუტევეთ, ჩაეხუტეთ, გადაეხვიეთ, როცა ნახოთ, დაიმეგობრეთ, იმიტომ რომ დამეგობრებული მტერი არის ყველაზე ერთგული მეგობარი, რომ იცოდეთ ისე. Აი ნახეთ, ასეთი მოქცევით თქვენ განიკურნებით, როგორც სულიერად, ასევე ფიზიკურად. Თქვენი ენერგეტიკული არხები დაიწყებს იდეალურად ჰარმონიულად მუშაობას და ეს საწინდარი იქნება თქვენი წარმატების ყველა სფეროში. Ყველა სფეროში. Მინდა დაგანახოთ, აი ხარ როგორ გამოიყურება ეს თქვენი. Მეორე ვარიანტის ის ეს. Ლამაზ უნდა არკანები. Ეს იყო მეორე ვარიანტისთვის ინფორმაცია. Უბრალოდ რა მოგელით. Აი ესეთი იყო ოშო ზენტაროს გასვლა თქვენთვის ორ ვარიანტად. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემოკარგებო. Ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ, დალაიქეთ. Ეს დალაიქება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა. Ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Მადლობთ, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ და აქვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. Ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ეს წერია ვიდეოს ქვემოთაც. Იქ არის მითითებული აპლიკაციები, სადაც თქვენ შეგიძლიათ მომწეროთ, დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. Ასე რომ მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა. Მომავალ შეხვედრამდე. ღვთისმფარველობა ქონოდეთ.